ძალიან ბევრი კომენტარი წავიკითხე იმის შესახებ, რომ გამეკეთებინა ტუტორიალი როგორ დავსტრიმოთ YouTube-ზე პირდაპირ სმარტფონის მეშვეობით. So hit me. So hit me. Hey, როგორ ხართ? ყველას გაქვს ტელეფონში YouTube-ის აპლიკაცია. აი ეს. ხედავთ ალბათ, ხო? ეს არის YouTube-ის აპლიკაცია, რომლის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივად ჩართოთ სტრიმი და გაუშვათ ლაივი YouTube-ზე. ეს არის ჩვენი YouTube-ის სტანდარტული აპლიკაცია. ვისაც არ აქვს YouTube აპლიკაცია ტელეფონში, smartphone-ში, შეუძლია აბსოლუტურად უფასოდ გადმოიწეროს, როგორც iOS device-ებზე, ასევე Android device-ებზე. მოდით ჩავთოთ ჩვენი YouTube-ის აპლიკაცია და გავაკეთოთ პატარა review, როგორ შეიძლება დავსტრიმოთ პირდაპირ YouTube-ზე ჩვენი smartphone-ებით live-ში. გახსნათ YouTube-ის აპი, აი ესე. და როგორც ხედავთ, ის ჩვენ გვთავაზობს პირველ ეკრანზე გამოდის ჩვეულებრივად YouTube-ის მენიუ, რომელსაც შეგვიძლია არ მივაქციოთ ყურადღება და აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება აი ამ კამერის წითელ წერტილზე, რომელსაც დავაჭერთ ჩვენ აი ესე. და YouTube-ი ჩვენ გვთავაზობს რას? პირველი არის რეკორდი, ანუ ვიდეოს ჩაწერა და შემდეგ აპლოუდი YouTube-ზე, ხოლო შემდეგ Go Live არის პირდაპირ, რომელსაც დავაჭერთ ჩვენ. და უკვე გვეკითხება, ოპს, მეც ჩანვარ. პირველ რიგში, ნუ ეს არის ფუნქცია, რომელიც ატრიალებს კამერას, ეს არის rear camera და ეს არის selfie camera, ჩვეულებრივად გავიხედოთ იქით ხარეს. და აი ეს არის setting-ები, რომელიც საშუალებას გვაძლევს უბრალოდ შევცვალოთ description-ი და მისი მონაცემები. შემდეგ აი აქ უკვე შეგვიძლია დავარქვათ სახელი streams, თქვათ live test. და აი აქ უკვე უნდა აირჩიოთ, რა თქმა უნდა, public-ი. ამ შემთხვევაში მე ავირჩევ unlisted-ს, იმიტომ რომ არ მინდა უბრალოდ ჩვენი გამომწერები შევაწუხო აი ამ სატესტო ვერსიით და თქვენ აუცილებლად აირჩევთ public-ს, რა თქმა უნდა. დავაჭიროთ next-ს და შემდეგ იგი შეგვეკითხება, რომ გავაკეთოთ რაიმე ნებისმიერი screenshot-ი thumbnail-ისთვის. აქვე შეგვიძლია გავაშიაროთ აი აქედან ამ ღილაკით, ან შეგვიძლია retake-ი გავაკეთოთ და გადავიღოთ screenshot-ი ახლიდან. დავაჭიროთ Go Live-ს და რა თქმა უნდა ჩვენ უკვე გავდივართ live-ზე. აი ესე. დაველოდოთ აუცილებლად, გააკეთებს connections და აი უკვე live-ში ვართ ჩვენ და შეგვიძლია დავსტრიმოთ ჩვეულებრივად. შეგვიძლია დავინახოთ აი აქ რამდენი მაყურებელი გვიყურებს, გავასწოროთ ფოკუსი. აი აქ ჩვენ ხედავთ რამდენი მაყურებელი გვიყურებს, აქ 0 გვაქვს ნებისმიერ შემთხვევაში, 0 გვექნება, იმიტომ რომ არავინ არ შემოსულა და ვერ ჩემოვა და ვერც გაიგებენ. აქ გვაქვს ჩვენ ლაიკების რაოდენობა, აქ გვაქვს ლაივი, გვიწერია რომ ლაივზე ვართ და გვიწერს ასევე რამდენი წუთი ან რამდენი საათი ვართ ლაივზე. ქვემოთ ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, აი აქ კომენტარები და აი აქ ჩვეულებრივი setting-ები, share, mute microphone და ასე შემდეგ. დავაჭიროთ აი აქ message და super chat-ი. რა თქმა უნდა, აი რეგიონალურად შეზღუდულია, ეს არის დონაციის super chat-ი, სადაც შეუძლია მომხმარებელს გაუკეთოს დონაცია. საქართველოს რეგიონში იგი არ მოქმედებს და ჯერჯერობით არც იმოქმედებს. იმ შემთხვევაში თუ თქვენთან არ ჩანს ეს live-ის ფუნქცია YouTube-ზე, აუცილებლად გადაამოწმეთ. გაქვთ თუ არა გაკეთებული verify. Verify ნიშნავს იმას, რომ თქვენ აუცილებლად YouTube-ზე უნდა გააკეთოთ ვერიფიკაცია SMS ნომრის მეშვეობით. შედით აუცილებლად setting-ებში, უკვე კომპიუტერის მეშვეობით, თქვენს YouTube-ზე, თქვენს არხზე, თქვენი account-ით, რა თქმა უნდა, უნდა შეხვიდეთ setting-ებში და უნდა გააკეთოთ verify. აირჩევთ verify ღილაკს და შემდეგ იგი მოგთხოვს ჩვეულებრივად ტელეფონის ნომერს. ამის შემდეგ YouTube-ი გამოაგზავნის თქვენს ტელეფონის ნომერზე SMS-ის მეშვეობით ვერიფიკაციის კოდს, რომელსაც უკვე დაუბრუნებთ საიტზე, აუკრიფავთ იმავე კოდს საიტზე და
შესაბამისად არქი უკვე ვერიფიცირებული იქნება და შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ჩაატაროთ და გააკეთოთ ლაივები YouTube-ზე. დიდი მადლობა ყველას, რომ უყურებთ ამ ვიდეოს და იმედი მაქვს ეს ვიდეოც გამოგაგდებათ აუცილებლად. დღესათვის სულ ეს იყო. დროებით, მაგრად. So hit me. So hit me. First a confession. With you I feel a connection. With you it's like an infection.